ზოგადად რა გეგმები აქვს ქართულ ოცნებას, რამდენად მშვიდ გარემოში და დემოკრატიულად შეტანდება არჩევნები, რომ შევაფასოთ მთლიანად ეს პროცესი. ახლა იცით რა არის ძალიან ხშირად ისმის ეგ შეკითხვა, რა თქმა უნდა აქტუალურია, როცა არჩევნების წინა პერიოდია. რამდენად მშვიდად ჩატარდება არჩევნები, რამდენად იღებს პასუხისმგებლობას ხელისუფლება არჩევნების მშვიდად ჩატარებაში. მე უნდა დაგარწმუნოთ და ალბათ ზედმეტადაც მიმაჩნია ამდენი დარწმუნება, მე გულისხმობ განამარტო ამ სტუდიაში, საერთოდ ბევრ სტუდიაში გვიწევს ამაზე საუბარი, იმ პირობებში, როცა რა პირობებშია დღეს ჩვენი სახელმწიფო იმყოფება, იმ პოლიტიკური ძალიდან გამომდინარე, ვინც მართავს ეს ქვეყანას, ნამდვილად არ არის საშფოთავად საქმე, ჩვენ რადიკალურად სხვა სიტუაციაში ვიმყოფებით, ვიდრე თქვა 2012 წლამდე, ეს დაამტკიცა წინააღმდეგ ჩატარებულმა არჩევნებმა საპრეზიდენტო და ადგილობრივ მმართველობაში, ამიტომ საშფოთავი ესე ვთქვათ, ესეთი არაფერი არ არის, თუმცა ჩვენ ხელისუფლებამ მზად არის, რადგანაც ის პასუხისმგებელია არჩევნების განმეორებაზე და რა თქმა უნდა სიმშვიდეს ჩატარებაზე, მზად არის, რა თქმა უნდა, ყოველგვარი პროვოკაცია თუ კი ვინმეს ტვინში რომ წიფდება ასეთი მსგავსი რამ, აღკვეცოს ძირშივე. და მე თუ ჩვენ თუ მივიხსნით ევროპისკენ თუ მივიწევთ და ამის ნათელი დადასტურება ბოლო 4 წელიწადში წეული წარმატებები ეროვნული ინტეგრაციის გზაზე, რა თქმა უნდა, არჩევნები უნდა ჩატარდეს დემოკრატიულ ვითარებაში, არჩევნები უნდა ჩატარდეს კანონიერად, ასე ვთქვათ, და ყველა საარჩევნო სუბიექტს უნდა ექნას თანაბარი უფლებები, თანასწორად მივიდნენ 8 ოქტომბრამდე და მიიღო მონაწილეობა და ვიციან ხმა. ეს არ იყო ასეთ გასულ წლებში მოგეხსენებათ და ამიტომ მე მაინც მიმაჩნია რომ ვიღაცებს უნდა თითქოს რაღაც ის იგივე მეორდება იცით ვახსოვთ ჩვენ თუ არ მოგცემთ ხმას ნაციონალური მოძრაობის ცნობილი საარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა ამ ნიშნის ქვეშ თურმე რუსეთის დაქოქილი ტანკები შემოყავს ვიღაცა გახსოვთ 2012 წლის 1 ოქტომბერში და იმის იქეთ არჩევნები ჩვენ ამის თქმა ხელისუფლებას არ უჭირდება ხალხი საზოგადოება ჩვენი ამორჩეული ელექტორატი ძალიან კარგად ხედავს სად მიყავს ჩვენ ხელისუფლება ჩვენი ქვეყანა ეს არის დასავლური ღირებულება ეს არის ევროინტეგრაცია დღეს თუ იმეს აროლებოდა და ქაოსი აწყობს ასე ვთქვათ ეს არის ის პოლიტიკური ძალები რომლებიც სრულიად გაკოტრებული არიან პოლიტიკურად არავითარი რესურსი არ გააჩნიათ რომ ამ საპარლამენტო არჩევნებში ისინი წარმოუდგნენ ღირსეულად და ასე ვთქვათ გარკვეული გავლენა მოახდინონ არჩევნების შედეგებზე აქედან გამომდინარე მათ რჩებათ ერთი გზა და ამ გზის ავტორი და ამ საქმიანობის შემოქმედი ზის გაგად მოგეხსენებათ ოდესაში ჩვენ თუ დავბრუნდებით რამოდენიმე ხნის უკან ჩვენ კარგად ვახსოვს სააკაშვილის პირდაპირ მოწოდება თავისი პარტიელების მიმართ სახელმწიფო დაუმორჩილებლობის თუ აჯანყების თუ რაღაც უბედურებების კუთხით და აი ამიტომ ნაციონალურ მოძრაობას მეტი არაფერი დარჩენია რომ რაღაც თავიანთ ტვინებში როგორც 10 წლის მანძილზე რაღაც საოცრებას მოხარშავდნენ რაღაც ისულელები მოხარშავდნენ რომ ეს ქვეყანა არიონ და ქაოსში ამყოფონ რამე თუ ეს ქვეყანა მათ არასდროს არ მიაჩნიათ მათთვის ძირითადი არის თავიანთი თანამდებობების კამები და ის საქმიანობა რასაც ისინი ეწევდნენ 10 წლის მანძილზე გეხდა ბატონო კარლო გამცემდა აუდიო ჩანაწერი ნიკა გვარამიასა და პატა ბურბულაძის შორის რომელშიც ნიკა გვარამია ადანაშაულებს ხელისუფლებას ხელისუფლება ამბობს არგუმენტებს რომ თვითონ ნიკა გვარამიას და ნაციონალურ მოძრაობას აწყობდათ ამ აუდიო ჩანაწერის გავრცელება თქვენ შეაფასებით როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი რამდენად სწორია როდესაც ვრცელდება ის თავისი მოსმენები კვლავ და საერთოდ ამ საკითხთან დაკავშირებით საერთოდ მე რომ ვკითხოთ აი ესეთ რაც გამოქვეყნდა ეს ჩანაწერი უჯულაძე გვარამიას ჩანაწერი ჩვენმა პოლიტიკურმა წრეებმა ალბათ შესაბამისი ყურადღებას უნდა მიაქციონ იმიტომ ეს არის გვარამიას ხელწერა ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა მე დააბრუნოთ თითქოს უსმენენ
არავის არ აინტერესებს გვარამია რას ლაპარაკობს. ის ატომმა მოусმინოს ხელისუფლება გვარამიას, რაიმე ფიგურას წარმოადგენს. გვარამია ეს ის თემაა, რომელიც აი უკვე შეიძლება ცოტა ირონულად შეხედო ამ ადამიანს. იმიტომ ნორმალად მე მგონია უკვე ნორმალური აზროვნების უნარის დაკარგვა ამ კაცს. შეეხება ბურჭულაძეს, იქ იმ საუბარში არაფერი ისეთი არ გავიგონია, მაგალითად მე, რომელიც დღეს კიდევ 3 თვის უკან უმტკიცებდი მეტრევებს, რომელსაც მე ძალიან ვიპატივწევ, მე იქ რა გინდოდა მეთქი, ნაციონალური უძრაობაში მეთქი. და აღმოჩნდა თუ არა ჩემი პროგნოზი, მე დებატებში ვიყავი ვახოსანაესთან, მაშინაც უთხარი მერაბესესა და უთხარი კავკასიის ეთერში. საინტერესო ახლა აღიარებს ხო მერაბი თავის აქციელი წამოვიდა იქიდან, მიხვდა ხო ვინ იყო ბურჭულაძე, ახლა ბურჭულაძე ვის თამაშობს, ახლა ის დარიგებული არის ოდესიდან, ეს არ ახალია, ეს ძველია. უბრალოდ საინტერესო რა არის იცით, ახლა აქ ხაზი ესმება ვინ ჩაწერა ეს საუბარი, მაგრამ ხაზი არ ესმება იმას, რა თემაზე მიდის საუბარი. და ხაზი არ ესმება იმას, რომ ეს ადამიანი პოლიტიკური ძალა, რომელიც ხმამაღლა გამოდის და ასე შუბზე ზარგაწყვეტილად აცხადებს, რომ ჩვენ უმრავლესობით მოვალ საქართველოში და საკუთარ თავის სიტყვებისაც არ ჯერა ბურჭულაძეს ამის, ეს ალაპარაკე, ეს დაწერილი სიტყვებია. მიშა დაუწერს და ის უნდა თქვა, გვარამია დაუწერს, ის უნდა თქვა, ბურჭულაძე ერთი ზერმეტ სიტყვას ვერ ითქვის. და ეხლა ამით ხო არავინ არ ამხსოვს აი არ ამბობს იმაზე რომ აი თქვა ეს საუბარი მიდის იმაზე შენ როგორ აი ხალხი და რაღაცა ანუ გვარამია იძლევა დირექტივას ბურჭულაძის მიმართ აი ეს მთავარი ამოსავალი რომ ბურჭულაძე თლიანად გაიშიფრა თავის ბლოკიანად ეხლა პალიკო ყუბლაშვილი და სადაც იქნება ახლა რა ქვია იმას ვაშაძე ახლა რა გაშიფრა სჭირდება ბატონებო იმას თუმცა ხალხს მაინც არ ჯეროდა და დაიჯერეს ახლა მაინც. თვითონ მე ვიმეორე ხო თავშივე ვიცოდი ვინ იყო ეს. ახლა ჩანაწერთან დაკავშირებით უნდა გითხრათ ერთი რამე ჩემი აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით. შეიძლება არაპოპულარული იყოს, რასაც ახლა მე ვიტყვი, მაგრამ მე ფაქტებზე დაყრდნობით გეტყვით. ოდესაც ჩვენ ის საშინელი კადრები აღმოაჩინეს დასავლეთ საქართველოს სამალავებში 28,000 ფაილი თუ რამდენიც იყო, შეიძლება მეტიც იყო არ ვიცი. ხელი მაშინელმა ჩვენმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება განადგურების შესახებ გახსოვთ ალბათ მე მიმაჩნია ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ჩანაწერები ეს ფაილები იყო მტკიცებულებები იმ ადამიანების მიმართ რომლებიც დღეს სანდრავლოს დაძდებენ სამეგრელოში და ძალიან ბევრს ვაგინებენ იქ ხალხი შეიძლება ბევრი ყოფილიყო იმ ჩანაწერებში ეს ერთი და მეორე როდესაც მეორე მსოფლიო ომი დამთავრდა ჩემო ძვირფასებო იცი თქვენ ჰიტლერს ფაშისტურ პარტიას ნაცისტებს გადარეული ყავდათ მოსახლეობა და აბსოლუტურ უმრავლესობა მას ხარს უჭერდნენ. როდესაც ომი წააგო ფაშისტურმა გერმანიამ, ეს ხალხი იქ ცხოვრობდა, იქ დარჩა, ხო? აი ეს ისინი რომლებიც გუშინ ხმას აძლევდნენ, ტაშს უკრავდნენ, პატარა ბავშვები, ჰიტლერ იუგენდები გახსოვთ თქვენ 12 წლის ბავშვებიდან უკვე როცა კრიზისი იყო და ბერლინში ქუჩებში აბრძოლებდნენ ამ ბავშვებს და ისინი სიამოვნებით იბრძოდნენ. წარმოიდგინე ისე იყვნენ გაზრდილი ამ ფაშისტური იდეოლოგიის წინაშე. ჩვენ გარკვეულწილად გვჭირს ეს. იმიტომ რომ მიშა როცა მოვიდა ხელისუფლებაში, მაშინ თქვა 2004 წელს რომ მე აღზრდი ახალ ქართველს და გახსოვთ პატრიოტთა ბანაკები ბუჩქებში მითითება და ასე შემდეგ 10 წელი ცოტა არ არის 14 წლის ბავშვი გახდა 24 წლის 10 წლის მანძილზე. მან მოახერხა ეს მოახერხა და როდესაც ჩვენ აქციებზე ვიყავით მე მაშინ პარლამენტზე ვიყავ ჯერ კიდევ 2012 წლის მოწვევის პარლამენტში საკანთა ქალაქი რო ქონდა ხალხი 500 სპეცრაზმელი იყო პარლამენტის შენობაში დაბანაკებული. დილას რომ გაიღვიძებდნენ ასე ამბობდნენ, აი პრემიამ გროვდებაო, პრემიაო, ხალხს პრემიას ეძახოდნენ. არ მოახერხა ახალი ზაღს და ეს ჩანაწერები ჩვენ ყველასთვის უნდა გვეჩვენებინა. კი არ უნდა გაგვენადგურებინა. ახალგაზრდა თაობის და ბავშვების და რომ ფაშისტებისთვის ხმა არასოდეს არ უნდა მიეცათ, რო არ მიეცათ. როგორც გერმანიამ ქნა და გერმანია მოახერხა ახალი თაობის აღზრდა და იმ ბავშვების გადაზრდა მოახერხა. შეგნების შეცვლა მოახერხა გერმანიამ და ნახეთ რა ქვეყანა აშენა, სუპერდემოკრატიული ქვეყანა რამოდენიმე წელიწადში. იმ ფაშისტური იდეოლოგიით, რომელთაც მოწამლული იყო მაშინდელი ახალგაზრდა მაცხოვრებელი, ვერ ააშენებდა გერმანიამ ასეთ საზოგადოებას. მაგრამ ააშენა იმით, რომ ამ საშინელებს აჩვენებდა და ხალხო აი რას ვაკეთებდით, ჩვენ რას ვაკეთებდა ფაშისტები და ეს აღარ უნდა განმეორდესო. და ვინც მართლაც ისეთი ფაშისტი იყო, რომ იზიარებდა კიდევაც შეიძლება შექმნელი იყო ამ იდეოლოგიის, იმათმაც კი უარყვეს მე ეს ფაშისტური იდეოლოგია.